აფხაზეთის მთავრობის სახელით მსურს დღევანდელი დღე მიულოცო ყველა ვეტერანს, რომელმაც წვილი შეიტანა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში, მსოფლიო მშვიდობის, დამყარების და გლობალური უსაფრთხოების საქმეში. ვაფასებ მათ ღვაწს და თითოეულ მათგანს მადლობას ვუხდი გმირობისათვის. მე მინდა მიულოცო ყველა ვეტერანს დღევანდელი დღე და ქედი მინდა მოეხარო იმ დაღუპულ ბიჭების წინაშე, ვინც საქართველოს მთლიანობისათვის თავი შესწირა.